მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. უბრალოდ რომ განმარტო, არა ეს ხუმრობით ანუ ცინიკურად იყო ეს კომენტარი დაწერილი, რა თქმა უნდა, შეუძლებელია, იმიტომ რომ ვენის კონვენციით ერთი დიპლომატები, რომლებიც ან ოფიციალური ვიზიტით ემყოფებიან, ან აკრედიტებულები არიან სახელმწიფოში, მიმღებ სახელმწიფოში, თავისუფლებიან, ანუ გააჩნიათ იმუნიტეტი როგორც სისხლისამართლებრივი, ასევე სამოქალაქო და ადმინისტრაციული პასუხისმგებლობისგან. ამიტომ ეს კომენტარი იქ ეს უბრალოდ ცინიკურად იყო დაწერილი, რა თქმა უნდა, არც ასეთი ჯარიმის ან გამოწერის უფლება არის ასე ვთქვათ, დაშვებული ვენის კონვენციით, თუმცა ამ შემთხვევაში გარდა ვენის კონვენციის, იმიტომ რომ ქალბატონი მინისტრი ნამდვილად არ არის საქართველოში აკრედიტებული დიპლომატი, მაგრამ გარდა ამისა, საქართველოს ასევე რატიფიცირებული აქვს და ყველა შემთხვევაში საქართველოს ძალაშია შესაბამისი შეთანხმება ან პროცედურები, რომელიც ითვალისწინებს EUTHO-ს ფუნქციონირებას და როგორც EUTHO-ს წევრი, ჩვენ ვალდებული ვართ ეს შესაბამისი შეთანხმება თუ დებულებები გავითვალისწინოთ. ამიტომ პირველ ყოვლისა ამ გადაწყვეტილებით, ახლა აღსრულებაზე აქ საუბარი ზედმეტიობოთ, ეს მართლა ვიმეორებ, ეს მეგობრის კომენტარი იყო და იქ შესაბამისად უბრალოდ ეს ყველაფერი კომიკურია, ხა რომ დაუბრუნდით თქვენს ძირითად კითხვას, რა თქმა უნდა, ეს არის კომიკური ჟანრიდან. უბრალოდ სამწუხარო ის არის, რომ ჩვენ არ ვართ სამწუხაროდ იმ სიტუაციაში, როდესაც აი ამ სისილ ხარხარის და ასე ვთქვათ, გართობის ამ კლოუნადის დრო გვაქვს ან ფუფუნება. ამით ხა კომიკურია თუნდაც იმიტომ, რომ ამით ეს რეჟიმი, რომელიც ცდილობს რაღაც ავტორიტარული რეჟიმის და დიქტატურაში გადაყვანას ამ ყველაფრის, გარკვეულწილად შეურაცხყოფას აყენებს რეალურ ავტორიტარულ რეჟიმებს, იმიტომ რომ ესეთ სიმდაბლეს, ხო, ესეთ უცოდინრობას, სიმდაბლეს, ესეთ რაღაცას რეალურ ავტორიტარულ რეჟიმებში ვერ შეხვდებით. ახლა მე დაგაწვდა და შემიძლია დაბეჯითებით ვთქვათ, რომ აი ესეთ სისულელეს, პირდაპირ ვიმეორებ, სისულელეს ლავროვი და მისი, ასე ვთქვათ, საგარეო საქმეთა სამინისტრო თუ მისი რუსეთი ნამდვილად ვერ იკადრებენ და არ იკადრებენ, იმიტომ რომ ეს მათი წარმოდგენითაც კი მათთვის სიმდაბლე იქნება. ამიტომ ეხა არ ამაზე რაღაც სერიოზული კომენტარის გაკეთება ნამდვილად სხვათა შორის მესმის ბატონმა, მაგრამ აი გაგრძელებაც აქვს, მაგალითად ეხლა გავხსენი ქართული ოცნების წარმომადგენლების განცხადებები, რომლებიც ამბობენ, რომ აი ველოდებით EUTHO-სგან ჯარიმის გადახდას. ეს იქნება მაგალითი სხვა სახელმწიფოების წარმომადგენლებისთვის, როგორ არ უნდა მოიქცნენ და როგორი რეაქცია იქნება საქართველოს სახელმწიფოს. ან რაღაცა კიდევ უფრო დიდ მასშტაბებში გადადიან განცხადებებით. არა, ნუ აქ უკვე რაღაცა მე ერთამდე ჩემს შეფასებას გეტყვით. მე არ ამგონია, რომ თუნდაც აი კობახიძე ან ვინმე აი ოცნების აი ამ ხელმწვე ეგრეთ წოდებული ლიდერშიპიდან იმ დონის რეგვენი იყოს, რომ ამას მე რატომღაც მართა მგონია და ამას დარწმუნებული ვარ, რომ ეს უბრალოდ ამას აკეთებინებენ, იმიტომ რომ ეუნებიან მოსკოვიდან აი ესე გააკეთეთ და ესენი იმდეს მე დარწმუნებული რომ ესეთი რეგვენებიც არ არიან. რაც შეეხება ხა EUTHO-მ გადაიხადოს, ჯერ ერთი EUTHO ვერ გადაიხდეს, იმიტომ რომ ეს პერსონალური ჯარიმაა, ეს ერთი და გარდა მაგისა, რაც ყველაზე საინტერესოა, ხო? ეხლა ამ შემთხვევაში მე რას ვიცი, ეხლა იგივე ჭილში რომ გადავიყვანოთ, მე ვიცი რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა მიწერა თურმე ფინეთის პრეზიდენტს, რომ მე ვაპირებ ამ ჯარიმის გადახდასო და 5,000 მაგას ქუდი გაუგზავნა საქართველოს ელჩს ამერიკის შეერთებულ შტატებში. აი ეს არის ყველაზე სერიოზული პასუხი, რაც შემიძლია გაქცეთ იმ კონტექსტში, გახსოვთ რომ როდესაც საქართველოს საელჩომ გამოაქვეყნა, რომ მიიღო საჩუქრად 1 ცალი ქუდი, ხო ტრამპისგან. დიახ. თვითონ ქუდი თუ ჩავთვალოთ, რომ ღირს 1 ლარი 5,000 ქუდს გაუგზავნის თეთრი სახლი ჩვენ საელჩოს შეერთებულ შტატებში და ამით ეს ჯარიმა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ შტუბი, ფინეთის პრეზიდენტი და ტრამპი გოლფს თამაშობენ ერთად, მეგობრობენ და შესაბამისად ტრამპმა გადაწყვიტა აი ამ თანხის დაფარვა. ვიმეორებ, მესმის რომ ეხლა ნამეტანი სერიოზული მნიშვნელოვანი საკითხია საქართველოსთვის, მნიშვნელოვანი თემაა ჩვენთვის და საერთოდ პრობლემატურია ყველაფერი რაც კი ხდება, მაგრამ უფრო რაღაც სერიოზული რაღაც პასუხის გაცემა ან კომენტარის გაკეთება ამ სრულიად აბსურდულ გამონათქვამებზე შეუძლებელია. თქვენ სხვათა შორის არ ვიცი თუ მაქვს საშუალება კითხვა ამაზე არ დაგისვიათ, მაგრამ თქვენ შესავალ სიტყვაში იქამდე დაიწყეთ და ახსენეთ აი ეს დამკვირვებლები. კი ბატონო. მეთაურები აკვირდებიან ისე EUTHO-ს მოქმედ თავმჯდომარეს და ფინეთის საგარეო საქმეთა მინისტრს ესენი გეკა გელაძე ჯარიმას უწევს. და ასევე რაც უფრო მნიშვნელოვანია, სხვა შორის ეს უკვე კომიკურიც არ არის, ეს უკვე სერიოზული თემაა, ბევრად უფრო სერიოზული. აღნიშნეთ ვენეციის კომისიაზე, იმიტომ რომ მე ვნახე, სადაც იქ იყო კომენტარი, რომ თურმე ჩვენ ეს დათხოვნა ვენეციის კომისიისთვის ამ კანონმდებლობის ანალიზისთვის არ მიგვიმართიაო. ესაც ფუნდამენტალური და მე ვიტყოდი ძალიან
რთული და ძალიან ცუდი პრეცედენტი, რასაც ესენი უშვებენ, იმიტომ რომ მშვენივრად მოიხსენებათ, რომ ვენეციის კომისიამ რომ მოახდინოს გარკვეული კანონმდებლობის ან კანონმდებლობის პროექტის ანალიზი, არის სამი გზა. ერთი გზა არის სახელმწიფო მიმართავს, მეორე გზა არის ევროპის საქმის საპარლამენტო ასამბლეა მიმართავს და მესამე გზა არის მინისტრთა კომიტეტი მიმართავს. ნებისმიერ სამ შემთხვევაში მიუხედავად ისა, რომ ესენი გამოსულები არიან და არ მონაწილეობენ ევროპის საქმის საპარლამენტო ასამბლეის ღონისძიებებში და დელეგაცია ქალბატონი პულკიანი იყო, ხო თავმჯდომარე თუ არის არც ეპატიჟებიან და არც დადიან. მიუხედავად ამისა, ის რის საფუძველზეც ეს ყველაფერი ხდება, არის ჩვენთვის სავალდებულო და შესაბამისად ესეთი სრულ განცხადებების კეთება, რომ თურმე ჩვენ თუ არ მიგვიმართია შესაბამისად რეკომენდაცია ჩვენთვის ზალაში არ არის ასევე სრული აბსურდი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ხა არ მიმიდევნებია თვალყური, მაგრამ მიმეორებ ან მინისტრთა კომიტეტი, მაგრამ ალბათ ამ შემთხვევაში უფრო საპარლამენტო ასამბლეის მიერ იქნა ეს მოთხოვნა გადაგზავნილი და ვენეციის კომისია ვალდებულია შესაბამისი დასკვნა დადოს და ქვეყანა ვალდებულია რეკომენდაციები მიიღოს როგორც ასე ვთქვათ იმ ფორმით და იმ სამართლებრივ პოლიტიკურ ჭრილში რა ფორმაშიც ნებისმიერი სხვა ვენეციის კომისიის დასკვნა უნდა იყოს მიღებული საკუთარი სურვილით გაგზავნილი თუ მინისტრთა კომიტეტის მიერ წარდგენილი. უბრალოდ ეს ახალი message box-ია და აქაც უბრალოდ ვინც ისმენს და ვისაც უნდა რომ რაღაც ელემენტარულად მაინც გაიგოს, აქ ამ შემთხვევაში twin გამორეცხილ ხოცებზე არ მაქვს საუბარი, ეს არის წარე სიმართლე და ეს არის რისიც პაჩემილი ამ საკითხთან დაკავშირებით. კი ბატონო, აი ვენეციის პრინციპში ორივე საკითხთან დაკავშირებით ბატონ მამუკა შეიძლება ითქვას არც დამაცადეთ ისე თქვენვე გადახვედით ამ თემებზე, რაზეც მინდოდა კითხვების დასმა, მაგრამ აი როდესაც საუბრობთ ვენეციის კომისიაზე, ამ დასკვნაზე პასუხიც კვლავ არის თავდასხმა, აი პარლამენტის თავმჯდომარე, საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ამბობს, რომ ვენეციის კომისია იქცა პოლიტიკური დასკვნების შემდგენლად და ბუნებრივია არ ვაპირებთ აი ამ რეკომენდაციების შესრულებასო. ასევე ახსენებთ ჩვენ რაღაცა fake ყალბი დამკვირვებლების საკითხი. ხო, აი ერთიან კონტექსტში რომ შევაფასოთ ბატონ მამუკა ეს ყველაფერი, იქ ფინეთის საგარეო საქმეთა მინისტრს აჯარიმებენ თურმე აქციაზე რატო იყო, ვენეციის კომისიას პოლიტიკური დასკვნების შემდგენელს უწოდებენ და არაპირებენ გათვალისწინებას და ასევე ირკვევა და ცხადი ხდება ისიც რომ მათ მიერ ჩატარებულ არჩევნებს ვინც აკვირდებოდა, არ ვიცი ზოგი რაღაცა მესაფლავე ყოფილა და ზოგი ასე შემდეგ. ხო, აი რას ნიშნავს? აი ერთიანად რომ შევხედოთ აი ამ რაღაცა, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ხო ერთმანეთთან კავშირშია, ბუნებრივია. ნუ იცით რაშია საქმე, ეხა პაპაშოს ეს არ უნდა უკვირდეს, სადაც ეხა საქართველოს ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი ფილოსოფოსად იქცა და ფილოსოფოსი შათერიშვილი, ასე ვთქვათ, მთავარ პოლიტოლოგად ქვეყანაში, იქ რა თქმა უნდა ეხა ის რომ მას როგორ უკვირს ეხა რომ ვენეციის კომისია შეიძლება რაღაცად იქცეს. მაგრამ უფრო ფართოდ თუ შევხედავთ იგივეს გავემეორებ, რაც მოგახსენეთ. სამწუხაროდ ეს რეჟიმი, რომელიც ცდილობს რეალურად ავტორიტარიზმიდან უკვე დიქტატორულზე გადაიყვანოს საქართველოში არსებული ვითარება, ამის ყველანაირი მცდელობა არის, მაგრამ ამას ახორციელებს ჩვენ და საუბედუროთ საქართველოს ინტერესების ხარჯზე და საქართველოს იგივე იმ ადამიანების ხარჯზე, ვისაც ხან ზოგს ციხეში სვავენ, ზოგს დატყვევებენ, ზოგს საზღვარზე არ უშვებენ, ზოგს ჯარიმებით, ასე ვთქვათ, ცდილობენ რომ რაღაც თავისუფალი აზრის გამოხატვა და საკუთარი პოზიციის დაფიქსირება შეუზღუდონ, მაგრამ მეორე მხრივ უფრო გულდასაწყვეტი ის არის, რომ რეალურად ავტოკრატიებისგან განსხვავებით, ხო, ესენი იმათთან შედარებით იმდენად უმეცრები და იმდენად დაბიოები არიან, რომ უფრო გულდასაწყვეტია, რომ აი ამ ყველაფრის შემყურვარე მაინც გვიწევს აი ამ რეჟიმში ცხოვრება, ხო? ეს უფრო გულდასაწყვეტია, იმიტომ რომ ხა რო უყურებთ რა ხდება ვენესუელაში, რო უყურებთ რა ხდება ჩრდილო კორეაში, ხო? ამის ფონზე, როდესაც იქ რეჟიმები რეალურად, იმიტომ რომ მეორე რაც ეხა ასაც ესენი აკეთებენ, ამას არათუ არც არ იკადრებს, ამას არც გაიფიქრებს დაჯარიმებიდან დაწყებული, თუნდაც იგივე დამკვირვებლები და დამთავრებული, ხო, მესაფლავები და რაღაცა. არც რუსეთში ამაზე არ ფიქრობენ და არ გააკეთებენ ამას, არც ჩრდილო კორეაში და არც ვენესუელაში. აი ეს არის ჩვენი წარარეულობა და ამიტომ მე კიდევ ერთხელ მჯერა, რომ ერთ-ერთი გამოსავალი ამ შემთხვევაში არის, რომ საქართველოს მოსახლეობამ ბოლოს და ბოლოს აბსოლუტურმა უმრავლესობამ, არა იმ ხალხმა, ვისაც ეს ყველაფერი და ვინც საკუთარ ქვეყანაზე ფიქრობს და ვინც ქუჩაში დგას უკვე მე რამდენი დღეა ხო და წელიწადი შესრულდება ცოტა ხანში ხო არამედ ყველამ, იმიტომ რომ ეს ყველა ჩვენთანაც გვეხება. ხა ის ხალხი ვინც ელემენტარულად იცით რა ყოველდღე ათამაშებენ ხო იქ ჯერ ელჩმა თურმე ხმა არ უნდა მოიღოს, იმიტომ რომ ვენის კონვენცია ერღვევა და ამავდროულად ესენი იღებენ და ოფიციალური ვიზიტად ყოფ ქალბატონს უცხოეთ ქვეყნის წარმომადგენლებს საერთაშორისო ორგანიზაციის მოქმეს თავმჯდომარეს ჯერ ჯარიმას, ჯერ რაღაც შეხვედრაზე, რა ქვია, იტყუებენ და ცლუობენ
ღია ეთაში 21 საუკუნეა, ხო? ესენი მარტო ხოცებს სხვა ელაპარაკებიან, მარტო იმ twin გამორეცხილებს, რომელსაც ან twin აქვს გამორეცხილი, ან ინტერესი აქვს, რომ ხოცობა დარჩეს და ყოველდღე რაღაცნაირად რაღაც კაპიკით მეტი იშოვონ, ხო? ესენი ხო ყველას ესაუბრებიან 21 საუკუნეა ხა, როგორ ჯერა რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრის ეგრეთ წოდებული პრემიერ-მინისტრის ნათქვამი სიტყვები ვენამდე არ ჩააღწევს, ან ჰელსინკამდე არ ჩააღწევს, მაგრამ ვიმეორებ, ეს არის უფრო დიდი უბედურება, რომ აი ესეთი მდაბიო კი რეპრესიული, მაგრამ მდაბიოთ რეპრესიული, მდაბიოთ თავისი შინაარსობრივად, თავისი საშუალებებითაც კი ეს მდაბიო ხალხი მართავს აი ამ ქვეყანას, რომელიც მიყავს არათუ ჭაობისგან, არამედ მიყავს, რა ვიცი, ძალიან რთული და სერიოზული პრობლემებისგან. კი ბატონო. სახელმწიფოებისთვის და სახელმწიფოებრივებისთვის. კი ბატონო, და ბატონმა კაი ძალიან ხშირად ვსვამ ამ შეკითხვას და თქვენც მინდა გკითხოთ როგორც გამოცდილ დიპლომატს, რამდენად რთული იქნება აი ასეთი დაზიანებული ურთიერთობების შემდეგ რეაბილიტაცია, ესე ვთქვათ. აი თქვენ თქვით, რომ მართლაც რაღაცა აი ქართულმა საზოგადოებამ უნდა იპოვოს გამოსავალი და ეს გამოსავალი ყველასთვის არის ხელისუფლების ცვლილება, იმიტომ რომ ეხლა რომ მოქმედი ხელისუფლება სახეს იცვლის და ისევ პროდასალური გახდება, ეს ალბათ რაღაცა ძალიან რთულად წარმოსადგენი და ცოტა ფანტაზიასაც დაემსგავსა მათი პოლიტიკიდან გამომდინარე. აი რეაბილიტაცია აი ამ პროცესისგან, ამ დაზიანებული ურთიერთობიდან ჩვენს პარტნიორებთან, აი რამდენად რთული იქნება აღდგენა და ისევ იმ რელსებზე დაბრუნება, რისთვისაც მართლაც წლები იბრძოლა და იმუშავა ამ ქვეყანამ. იცით რა, იმდენად ეს სხვათაშორის პოზიტიური ისაა, რომ ესენი მართლა იმდენად მდაბიოები არიან, რომ ამ შემთხვევაში, როდესაც ეს რეჟიმი შეიცვლება და ეს მდაბიო ხალხი ჩამოცილდება ქვეყნის დაღუპვის გზას, ხო? ამ შემთხვევაში ამ თვალსაზრისით ყველასთვის გასაგები იქნება, თუ ესენი რას წარმოადგენენ. ეს ერთადერთი პოზიტივი, რაც შემიძლია გითხრათ. მეორეს მხრივ, ჩემის აზრით, რა თქმა უნდა, ეს რეჟიმი უნდა ჩამოცილდეს, არანაირი სხვა გამოსავალი და ალტერნატივა ამისი არ არსებობს. თუ ჩვენ გვინდა ადამიანურად ცივილიზებულად ვიცხოვროთ ნორმალურ სახელმწიფოში და რუსეთის გუბერნიაში. უბრალოდ პრობლემა რაშია? რეჟიმის სრულების შემდეგ ნებისმიერი არჩეული კანონიერად სამართლიანად თავისუფლად არჩეული ახალი ხელისუფლება, რა თქმა უნდა, შეძლებს ურთიერთობის დაალაგებას, რა თქმა უნდა, თუ ისეც სწორად მოიქცა ხა წინასწარ ხვაშებული ამაზე ლაპარაკი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამაზე უარესები ნამდვილად არავინ არ იქნებიან. უბრალოდ პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ დღეს ჩვენ გვაქვს ფანჯარაღი, აი ის ფანჯარა, რომელიც გაიხსნა უკრაინაში დაწყებული ასე ვთქვათ სამწუხაროდ, მაგრამ აი ამ ომის შედეგად, ხო? ეს არის ფანჯარა ევროკავშირში გაწევრიანებისა. ჩვენ კი ურთიერთობებს გამოვასწორებთ, მაგრამ იმ პერიოდს, იმ დროს, რასაც ჩვენ კარგავთ და მოლდოვა და უკრაინა ამ შემთხვევაში წინ მიიწევენ ამ პროცესში, ხო? თქმა უნდა, მათზე დაწევა ამ ტრიოს აღდგენა და რაღაც ერთიანად ამ ჯგუფში შეერთება და დაბრუნება იმისთვის, რომ 2030 წლისთვის საქართველოს მოახერხოს მათთან ერთად ევროკავშირში გაწევრიანება, რაც რეალობაა აბსოლუტურად მოლდოვასთან და უკრაინასთან მიმართებაში. ჯერ კიდევ იმ ერთ კალათაში ვრჩებით, ესე შეიძლება ითქვას ბატონმა. არა, პირიქით ვიძახი, რომ აი ვიმეორებ ურთიერთობის პიროვნული ხელისუფლება თუ ადამიან ნორმალური გვექნა და არა სამართლო დამდაბიო, ურთიერთობები აღდგება საქართველოსადმი კეთილგანწყობა კვლავ არის ქვეყნის და მოსახლეობისადმი ჩვენს ევროპულ პარტნიორებში, მაგრამ პერიოდი ძალიან შეზღუდულია, ეს ფანჯარა მუდმივად ღია არ იქნება და ამიტომ ეს თუ ძალიან გაგრძელდა, მიუხედავად იმისა, რაც უნდა პროევროპული, რაც უნდა ეფექტური ხელისუფლება მოვიდეს, ხო, ძალიან რთული იქნება ამ ჩამორჩენის აღდგენა და იგივე აი ამ კალათაში დაბრუნება. ამიტომ ჩვენ ძალიან დრო გვაქვს შეზღუდული, უახლოეს მომავალში თუ რაღაც რადიკალური ცვლილებები მართლა არ მოხდა, შეიძლება ეს ფანჯარა გავმოტოვოთ, ან შეიძლება ფანჯარა რაღაც მომენტში დაიხუროს და ამ შემთხვევაში უკვე ძალიან რთული იქნება მერე ამ ყველაფრის აღდგენა და ამ ყველაფრის რეაბილიტაცია. ამიტომ ვიმეორებ, დარწმუნებული ვარ ურთიერთობის თვალსაზრისით, კეთილგანწყობის თვალსაზრისით ჩვენი პარტნიორებისგან ეს საქართველოს მოსახლეობას ყოველთვის ექნება, მაგრამ არის შანსები საუკუნეში ერთხელ ან ორჯერ როცა ჩნდება ესეთი გეოპოლიტიკური თუ ესეთი შანსი, რომელიც დღეს საქართველოს გააჩნია, აი ამ შანსის გაშვების და დაგვიანების, ანუ ლოკომოტივისგან თუ მატარებისგან ჩამორჩენის შემთხვევაში, შემდეგი მატარებელმა ჩამოიაროს, არ ვიცი, რაღაც აწლევების მერე და ჩვენ ეს უკვე გავლილი გვაქვს წინა საუკუნეში, 1920 და ამ პერიოდში, მე-20 საუკუნის დასაწყისში და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ ეს ისტორიას მაინც გადავავლებთ თვალს და უბრალოდ მოსახლეობა მართლა გამოფხიზლება და მართლა მინდა კიდევ ერთხელ გავიმეორო, ყველაფერი დამოკიდებულია საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობაზე და ყველაფერი ყველაზე დიდი დამნაშავე არა ბიძინა ივანიშვილი, არა ეს ქართული ოცნება, არა ეს წურბელები არიან, ჩემის აზრით ისტორიულად, ხო და საბოლოო ჯამში ის ხალხი იგნობს ყველაზე მეტ პასუხისმგებლობას აი ამ თუ რამე მოხდა წარუმატებლად და თუ მათა ტრაგიკულად დასრულდა ეს ყველაფერი, ვინც დღეს სახში ზის პოპკორნს მიირთმევს და ამ ყველაფერს ასე ვთქვათ, ამ ყველაფრის ყურებით და სეირით ერთობიან.
კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ბატონ მამუკა, მადლობა იმისთვის, რომ დაგვითმეთ დრო და მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა.